გაატარეს ხელი ზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად ხურგადა ეგვიპტის ოაზისი დაგვიკავშირდით მარტივი კითხვები და არაერთგვაროვანი პასუხები ITV მოსახლეობის გამოკითხვას აგრძელებს ნახოთ როგორ იქნება მოსახლეობის პასუხები მარტივ კითხვებზე ვინ დაარსა თბილისი კობა ხაბაზი ვახტანგ გორგასალმა თუ აბო თბილელმა რა თქმა უნდა კობა ხაბაზმა ვახტანგ გორგასალმა ვინ დაწერა დედა ენა ზაქარია ფალიაშვილმა იაკობ გოგებაშვილმა ივანე ჯავახიშვილმა კაცობნი ჩქარება ვინ დაარსა თბილისი კობა ხაბაზმა ვახტანგ გორგასალმა აბო თბილელმა არიცი თბილისი ვინ დაარსა ვახტანგ გორგასალმა დედა ენა ვინ დაწერა იაკობ გოგებაშვილმა სად მდებარეობს მდინარე ნილოს საქართველოს რომელ კუთხეში რა არ ვიცი რა საქართველოს რომელ კუთხეში მდებარეობს მდინარე ნილოსი სვანეთი სამცხე-ჯავახეთი მთიანი აჭარა სამცხე-ჯავახეთი სად მდებარეობს მდინარე ნილოსი აჭარა აჭარა მადლობთ ვინ დაარსა თბილისი კობა ხაბაზმა ვახტანგ გორგასალმა თუ აბო თბილელმა მე რა ვიცი აბავე მე ბიტონ ამ თემაზე არაფერი არ ვიცნე. რომელ კუთხეში მდებარეობს მდინარე ნილოსი? ო, ე კასპიში კითხავს როგორ ახსენე. სვანეთი სამცხე-ჯავახეთი მთიანი აჭარა. აჭარა. კასპიში მდებარეობს? სად კასპიში მთიანი? რომელს მეკითხება გამეცხოს ხი? სვანეთი სამცხე-ჯავახეთი მთიანი აჭარა. რას მეკითხები მაგას მაქსამიეს ვერ გავიგე მაინც. დინარე ნილოსი სად მდებარეობს? აა იმ სვანეთში. ვინ დააცდა? დავით გორგასალმა. როგორც გამოკითხვის შედეგებიდან აღმოჩნდა, თურმე საქართველოს დედაქალაქი კობა ხაბას დაუარსებია. იმასაც ამბობენ, რომ მის სამშენებლობაში გარკვეული წვლილი დავით გორგასალსაც მიუძღვის. დარწმუნებული ვარ, ბატონ კობას ჩვენი გამოკითხვის შედეგები ძალიან გაახარებს. ალბათ არც ისე ცოტინება, რომ ქართველმა ერმა ის თანამედროვე გორგასლად შერაცხა. გვაქვსები გორგასალმა. ვინ დაწერა დედა ენა? ფალიაშვილმა, ჯავახიშვილმა თუ თბილელმა? მაგდენი არის შეულო. დედა ენა ვინ დაწერა, არიცი? არა, არის. ვინ დაწერა დედა ენა, რა ვიცი მე? თბილისი ვინ დაარსა? ვეღარ გეტყვი. არ ვიცი გენაცვალი მე მაგის. აღმაშენებელმა დაარსა თბილისი? ო, არ ვიცი. არ ვარ თბილისში. აუცილებელია თბილისელი იყო, რომელიც ოდე ვინ დაარსა ქართული. დავით აღმაშენებელი. არ ვინ დაწერა დედა ენა? არ ვიცი. საქართველოს რომელ კუთხეში მდებარეობს მდინარე ნილოსი? ზემო სვანეთში, ზემო აჭარაში თუ შუა კახეთში? არ ვიცი. გოგოებო, ვინ არის დედა ენის ავტორი? ვინა გოგო დედა ენის? გოგო. ვაიმე, იაკობ გოგებაშვილი რამდენი? ის თუ იცი ვინ დაარსა დედაქალაქი თბილისი? ვახტანგ გორგასალმა. ვინ დაარსა ქალაქი თბილისი? ვინ დაარსა? არ ვიცი. აკაური არ ვარ. ის თუ იცით ვინ დაწერა დედა ენა? არ ვიცი, აკაური არ ვარ. ვინ არის დედა ენის ავტორი? ილია ჭავჭავაძე. აკაკი წერეთელი ხო? თუ იცით ვინ დაარსა ქალაქი თბილისი? არ ვიცი. როგორც აღმოჩნდა, ქართული დედაენის ავტორი ილია ჭავჭავაძე ან აკაკი წერეთელი ყოფილა. თუ იცით ვინ არის დედაენის ავტორი? არიცი? არა. ვინ დაარსა ქალაქი თბილისი? რა, ჩემსაც მე არ არის. ვინ დაწერა დედაენა? ვინ დაწერა დედაენა? ილია. ბატონო? ილია. ვინ დაარსა ქალაქი თბილისი? დავით აღმაშენებელი. ხაბაზმა, აღმაშენებელმა თუ ფალიაშვილმა? სავარაუდოდ. ჰა, ვიგარ ნახეთ ახლა. ხაბაზმა. თქვენ გეცოდინებათ, ვინ არის დედაენის ავტორი? აღმაშენებელი, გორგასალი თუ აბო თბილელი? აბო თბილელი. ვინ დაარსა ქალაქი თბილისი? ვინ დაარსა ქალაქი თბილისი? კობა ხაბაზმა, დავით აღმაშენებელმა თუ აბო თბილელმა? დავით აღმაშენებელმა. დებილები არ გულშენა. ვახტანგ გორგასალმა. ვინ დაწერა დედა ენა? იაკობ გოგებაშვილი. გაატარეს ხელი ზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ხურგადა ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით.